Prvý deň ti treba, mera sa proteste brazada. Kam odkuš, sad si dávno kvazli. Rado, pašovi si smoji tane, skoči ti. Da, kam odkuš, da. Zahari ste se. Ama, su zahir, a gale pašovi si. Ešo ti zahari. A su mu zgebeli, ha, rumen me bošvo, rode in kroz. Kuti tali, ano in da dobi lada. Hoda, aci rode in kroz. Aci arav kroz, momo orta oba. A, arav kroz, baži tala tu da, razdad ve, budu bovši jara, uba, šeksi jalo. Сорет асети გამოხმაურე ба моқотави суфари საქართველოს სტუმრობას ლესელიცის მეორე შესახვევში გოგიწულაიამ არასწორად შესრულებული სამუშაოები გააპროტესტა მისი განმარტებით მოქმედი ხელისუფლება ფულს არა საქმის სწორად არამედ პირიქით უკუღმა კეთებაში ხარჯავს ამის მაგალითად მან ადგილზე მოწყობილი ბავშვებისათვის განკუთვნილი ატრაქციონი და ახლად დაგებული ბეტონის გზა მოიყვანა რომელიც ბორდიულებისა და სანიაღრე ქსელის გარეშე დაიკო მის პროტესტს ერთ-ერთი იქ მაცხოვრებლის მწვავე კრიტიკა მოყვა კალბატონა წულაია სრულ ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა. სტრატეგიული ობიექტი. სადა მაგალი ჩასასვლელი? სადა ჩასასვლელი? არ არის სტრატეგიული. წალი არა სტრატეგიული. არ კი არის, მაგრამ მაგ ობიექტი გაუქმებულია. ჰა? გაუქმებულია. აა გაუქმებულია და უნდა იყოს ეგ ისე? 100 არ უნდა იყოს, მე ხო. აბა რადიდა. აბა რადიდა. არაფერი ამინა, 100 არ უნდა იყოს, მაგრამ არავის ჩაუბარები, ეს არავის მოუყვანია ჟურნალისტები, რომ ლესელიძის მეორე შეთანხმების გზაფენილს დათარდაო. ინა ივანიშვილი, არ არის. არავის შეცნებელი და ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკოსი. ა პოლიტიკაში რა უნდა რო ხელისუფლებაში? ხელისუფლებაში არ არის ბიძინა ივანიშვილი. სადა ბიძი პრემიერი არის თუ რა არის? ვინ არის? კალბატონისაგან განსხვავებით, რომელიც როგორც მოგვიანებით გაერკვა, ბიძინა ივანიშვილის ნათესავია არასწორად ჩატარებულ გზის სამუშაოებზე საუბრისაგან თავს არიკავებენ მისი მეზობლები. ბეტონის გზა დაგვიგეს და ამის მადლიერი ვართ, მაგრამ ამან სხვა პრობლემები წარმოშვა, განმარტავენ ისინი. იმოდენა წარმოება წყალსადენი არ უნდა იყოს გაკეთებული, შესასვლელი მაინც რო მანქანები მიდიმოდის და რაღაცა გაკეთდეს. აქ ვინ არ მოდის? არაბები იყვნენ შარშენ ჩამოსულები. ამას უნდა შეხედონ სტუმრება? დაყარონ წვილი პატარა ღორღი, ან რაღაც ისე მიხედონ, რომ ეს ამის ფონზე ასე არ ჩანდეს. რაც და არის ისტორია და კარგი გაკეთებულია, მაგრამ ეს დატოვებული რატო არ ვიცი და. გავაკეთებ თუ ამბობენ და გაკეთებული არაფერი ჩანს. და რა დისკომფორტს გიქმნით ეს? რო შეხედო მარტო შეხედვით, არის დისკომფორტი, მარტო შეხედვით. და მე გავლა არ გვინდა აქ მანქანა რომ ჩავარდება კიდე რა მოდის. და ყოფილა ასეთი შემთხვევა. კი, იყო, აი ქვემოთ იყო და მოტეხესი, მოტყდა. მოსახლეობისათვის უცნობია, დასრულდა თუ არა გზის სამუშაოები, თუმცა მათი თქმით ადგილზე ერთი თვია არავინ გამოჩენილა და არც არავის არანაირი პირობა არ მიუცია. ისინი საბავშვო ატრაქციონის პრობლემის მოგვარებასაც ითხოვენ. ანსილა დაყარონ ან ადგილი შეუცვლონ. აქ ბავშვებისათვის თამაში სახიფათოა, ასხადებენ ისინი. თქვენ კი მისცემდით თქვენს შვილს უფლებას ამ სასრიალოზე დამჯდარიყო. თამარ ქავთარაძე და საბა თაუბერიძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის. ეს ასე იმართება ქვეყანა და რა დღეშიცაა ქვეყანა ასეთი მარტივად კარგად უყურებთ.